სარწმუნოებისთვის თავდადებული, სამყაროს ლამპრად წოდებული წმინდა მაქსიმე აღმსარებელი მეექვსე საუკუნის მიწურულს 580 წელს კონსტანტინოპოლში დაიბადა. ბერად 57 წლის ასაკში აღიკვეცა. წმინდა მაქსიმე აღმსარებელი თავდაუზოგავად ებრძოდა იმხანად ქრისტიანულ სამყაროში გავრცელებულ მონოთელიტურ ერესს. ბიზანტიის იმპერიის მოსახლეობაში წმინდა მაქსიმეს საკმაოდ ბევრი მიმდევარი ჰყავდა. მონოთელიტობას აყოლილი სასულიერო პირნიკიც ცდილობდნენ წმინდა მაქსიმეს სრულ აღმსარებლობის მიმდევრად ექციათ. მას შემდეგ, რაც წმინდა მამამ 105 ეპისკოპოსისგან შემდგარ სამღვდელმთავროდას განუმარტა მონოთელიტობის სიმცდარე, პასუხად იმპერატორმა მას იმპერიის ღალატი დასწამა. როდესაც დარწმუნდნენ, რომ წმინდა მაქსიმე ურყევად იცავდა ჭეშმარიტებას, იმპერატორის ბრძანებით სასტიკად დაწამეს, მოჰკვეთეს ხელი და ენა. შემდეგ კი თავის ორ მოწაფესთან ერთად საქართველოში, ლეჩხუმში გადმოასახლეს. გადმოსახლებიდან 3 წლის შემდეგ, 662 წლის 13 აგვისტოს წმინდა მამა გარდაიცვალა. 2010 წელს წმინდანის საფლავს ცაგერში, მურის ციხესთან, წმინდა მაქსიმე აღმსარებლის სახელობის მონასტერში მიაკვლიეს. შეუძლებელია ყოფილიყო საკურთხეველში, კიბე ჩადის, იქნის პირდაპირ მეტი არაფერი არ არის, კიბე სადმა წავიდეს და გასასვლელია ფაქტიურად ყველაფერი ამის მანიშნებელი. და ყველა დანარჩენი, ანუ არც ერთი არგუმენტირებული საწინააღმდეგო პოზიცია არ არსებობს. არის მხოლოდ ფაქტიურად ახლა ჩვენ გვინდა რომ კი არქეოლოგიური, ანთროპოლოგიური კვლევები, ისტორიული კვლევები, ყველაფერი ამას აი შეესაბამება გარდამოცემას როგორც არის დღესასწაული. აქ აღინიშნებოდა საუკუნეების მანძილზე. მისი მოღვაწეობა ფასდაუდებელი მნიშვნელობისაა და მუდამ იწვევს საეკლესიო პირთა და მეცნიერთა დიდ ინტერესს. ამის დასტურად 19-დან 23 ოქტომბრამდე საქართველოში უკვე მეხუთე საერთაშორისო საღვთისმეტყველო კონფერენცია გაიმართა. კონფერენცია სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსმა, ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ გახსნა. პირველი ორი სესია თბილისში, დასკვნითი სესიები კი ცაგერსა და ლენტეხში გაიმართა. გულითავად მოგესალმებით საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის სახელით, პირადად ჩემი სახელით. ეს არის მეტად მნიშვნელოვანი ძიება, რასაც ჩვენ ვეწევით. მაქსიმე აღმსარებელი არის ის წმინდა მამა, რომლის შესახებ ყველაზე მეტად დაინტერესებულია მეცნიერები. Да царствовшись, да древандел дресац, хансаку требули кура дремис хэш, арис, зиеба, миси саплавис, миси шромебис, да мевпихрабром, эс мехуте конференция, შეიტანს სიახლეს ამ ძიებაში. წარსულში ამით დაინტერესებული იყო თქვენ კარგად მოგეხსენებათ ჩვენი იყვნენ ჩვენი პატრიარქები, კათოლიკოს პატრიარქები, ნიკო მარი, კორნელი კეგელიძე და სხვები. თანდათან ჩნდება ის, რომ მაქსიმე აღმსარებელი არის დასაფლავებული საქართველოში და ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოს ეს ძიება, ეს მოღვაწეობა ამის გარშემო. მე კიდევ ერთხელ გულითად მოგესალმებით და გისურვებთ წარმატებას და კონფერენციას ვაცხადებ გახსნილად. და
ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ საქართველოს უკვე მეხუთე ტარდება საერთაშორისო საღვთისმეტყველო კონფერენცია, რომელიც ეძღვნება უდიდეს წმინდა მამას, წმინდა მაქსიმე აღმსარებელს და მნიშვნელობას განსაკუთრებით ძენს ის ფაქტი, რომ მისი გადმოსახლების შემდგომ სწორედ ის ლაზიკაში იქნა გადმოსახლებული საქართველოში, ცაგერის ტერიტორიაზე და სწორედ აქვე განისვენებს და აქვეა აღმოჩენილი მისი წმინდა ნაწილები მრავალწლიანი კვლევაძიების შედეგად სწორედ იქნა აღმოჩენილი და განსაკუთრებით სასიხარულოა ის ფაქტი, რომ ერთია როდესაც არის აღმოჩენილი ეს ნაწილები, მაგრამ უკვე სხვა მნიშვნელობას იძენს, როდესაც მსოფლიოს წამყვანი მეცნიერები ძალიან ცნობილი სამეცნიერო კერებიდან ჩამომბრძანდებიან აქ სპეციალურად იმისათვის, რომ წაიკითხონ მოხსენებები სწორედ წმინდა მაქსიმე აღმსარებელზე და კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვან და დაადასტურონ ის ფაქტი, რომ ყველა ცნობა, ყველა კვლევა მიდის იქითკენ, რომ ეს დიდი წმინდა მამა სწორედ ცაგერში მისივე სახელობის მონასტრის საკურთხეველში განისვენებს თავის მოწაფეებთან ერთად და იქ იქნა სწორედ მათი წმინდა ნაწილები აღმოჩენილი. კონფერენციაში მონაწილეობას იღებდნენ მეცნიერები სხვადასხვა ქვეყნებიდან და მისი მიზანია მსოფლიო მნიშვნელობის წმინდანის მაქსიმე აღმსარებლის ცხოვრებისა და მოღვაწეობის წარმოჩენა. როდესაც წმინდა მამების შესახებ კითხვა დაუვიწყე, წმინდა მაქსიმე აღმოჩნდა ბიზანტიურ პატრისტიკულ ლიტერატურაში ერთგვარი ჯაჭვის შემკვრელი. ეს ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო და როდესაც მთხოვეს დამეწერა რაიმე ნაშრომი ადრეულ წლებში მოღვაწე მამების შესახებ, წმინდა მაქსიმე აღმოჩნდა ის წმინდა მამა, რომელზეც შევაჩერე ჩემი ყურადღება. როდესაც დაუვიწყე წმინდა მაქსიმეს შესწავლა, აღმოაჩინა მის მიმართ უდიდესი ინტერესი იყო, განსაკუთრებით კლინიკე მეცნიერების მხრიდან. მათ შექმნეს საფუძვლიანი ნაშრომი წმინდა მაქსიმეზე, როგორც არა მხოლოდ სულიერ ლიდერზე, არამედ როგორც დასავლეთისთვის ძალიან მნიშვნელოვან და საყვარელ ფიგურაზე. რაც შეეხება მის ურთიერთობას საქართველოსთან, ან გონია, რომ დიდი სურვილი ჰქონდა საქართველოში წამოსვლის, რადგან ეს იყო გადასახლების ადგილი, მაგრამ შემდეგ მან ცხადია იგრძნო, რომ მოხვდა ძველ ქრისტიანულ კერაში. მისი ცხოვრებიდან ჩანს, რომ ის აქ მიიღეს როგორც წმინდა კაცი, როგორც წმინდა ადამიანი. მისი გარდაცვალების შემდეგ კი ამ ადგილას მოხდა მისი კულტის ჩამოყალიბება. პატივისცემა მის მიმართ, როგორც წმინდა ადამიანის, გრძელდებოდა და დღესაც გრძელდება. ფიქრობ, რომ ამ კონფერენციას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მთელი მსოფლიოს მასშტაბით, რადგან დასავლეთში უფრო სხვა მიმართულებებზე ხდება ორიენტაცია. აქ ისეთი ფართო გაგების სამეცნიერო კვლევების ნაშრომებია წარმოდგენილი, რომ დასავლეთში ასეთი რამ არ მოხდებოდა. ფიქრობ, ეს ძალიან შეესაბამება წმინდა მაქსიმეს ხასიათს, რადგან ის იყო ადამიანი, რომელიც დანაწევრებულ რეალობას ამთლიანებდა. პირველად ამ წმინდანის ისტორიით 1996 წელს დავინტერესდი. მას შემდეგ, რაც წმინდა მაქსიმეს შესახებ მამა ანდრიას წიგნი გამოვიდა. მაქსიმე აღმსარებლის ენა ერთდროულად ძალიან მარტივიც არის და რთულიც. მისი ნაწერები ნებისმიერი თეოლოგისათვის ძალზედ საინტერესოა. რაც შეეხება კონფერენციას, ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის ტარდება სწორედ იმ ქვეყანაში, სადაც წმინდანმა სიცოცხლის ბოლო წლები გაატარა. მე საკუთარი თვალით ვნახე ციხეები და ის ადგილები, სადაც წმინდა მაქსიმე იყო. ჩემს ძალიან სასარგებლო იყო ამ ხსენებების მოსმენა. იყო პოლემიკა, იყო შეკითხვები და მოხსენებლების ისეთი მაღალი ცენზი და მათი სტატუსი განაპირობებდა დიდ ინტერესს ამ კონფერენციის სესიების დიდ ინტერესს განაპირობებდა. იყო ძალიან კარგად მომზადებული და მნიშვნელოვან თემებზე დაწერილი მოხსენებები, ის აზრები, ის ესე ვთქვათ სულიერი რაღაც დასკვნები, რომელიც მაქსიმე აღმსარებელს აქვს მეშვიდე საუკუნეში წარმოთქმული, დღევანდელობის სურნელს ატარებს და ესეთი განცდა გაქვს, რომ ეს დღეს იყო დაწერილი, თანამედროვე ადამიანის მიერ იყო დაწერილი, საკითხებში დღევანდელ მოცემულობაში გარკვეული ადამიანის მიერ იყო დაწერილი. ყველას დავლოცავ მონაწილეებს, ვინც ღებულობს მონაწილეობას და ვინც ღებულობს თავის თანამონაწილეობას დასწრებით, გულშემატკივრობით, ვერშიდგომით, ყველა მრევლს დავლოცავ ჩვენი ეპარქიისა და სრულიად საქართველოს და ყველა იმ ეკლესიისა, რომელი ეკლესიის წარმომადგენლებიც აქ იმყოფებიან და ზოგადად ვინც ღებულობდა მონაწილეობას ჩვენს კონფერენციებზე. მე მოვიხსენიებდი ბატონ ვალერი სილოგავას, რომელიც აქ გარდაცვლილია და ბერთმა ნათალში დაამყაროს მისი სულის დიდი პიროვნება იყო და ძალიან ესე იგი გვეხმარებოდა ჩვენ ამ კონფერენციების ორგანიზებაში და მსვლელობაში.
დღეს ვერ ჩამოვიდა, მაგრამ გულითა და სული ჩვენთან არიან. მამა ანდრია ლაუტი, რომელიც მობრძანდა ჩვენს გვერდით არის დღეს ეს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მაქსიმოლოგი დიდი ბრიტანეთიდან, ქალბატონი ბრონენ ნილი, რომელიც ჩამობრძანდა ავსტრალიიდან, ეს საქართველოში მეცერი ჩამოსვა ავსტრალიიდან, არ ვიცი, შეიძლება პირველი შემთხვევაც იყოს, რა ვიცი, ალბათ. ყველა ეს ადამიანი, ვინც გვერდში გვიდას, ყველა მინდა დაგლოცოთ. ყველასთან მოგცეთ ძალა, გახარება, სიხარული და მშვიდობა. ჩვენთან აზრნეთ. სესიებზე მონაწილეებმა წაიკითხეს მოხსენებები წმინდა მაქსიმე აღმსარებლის ცხოვრებასა და მოღვაწეობაზე. შემაჯამებელ კონფერენციაზე კი ცაგერისა და ლენტეხის მთავარეპისკოპოსმა სტეფანემ დასკვნით დოკუმენტში შესული ინფორმაცია წაიკითხა, რომელიც ადასტურებს წმინდა მაქსიმე აღმსარებლის საფლავის საქართველოში არსებობას. განხილვის შედეგად კონფერენციის მონაწილეები შემდეგ დასკვნებამდე მივიდნენ. პირველი, მე-7 საუკუნის ბერძნულ პირველ წყაროებში, რომლებიც მოგვითხრობენ წმინდა მაქსიმე აღმსარებლის ცხოვრების ბოლო პერიოდზე, ეს არის ანასტასი აპოკრიფი, არის წერილი თეოდოსი ღანგრელისადმი და თეოდორეს პუდეოსის ჰიპომნესტიკონი, ანუ მოსახსენებელი, პირდაპირ ნათქვამია მისი გადასახლების შესახებ ლაზიკაში, დასავლეთი საქართველო, ციხესიმაგრეს ხიმარისში, სადაც იგი აღესრულა. მეორე, მრავალი საუკუნის მანძილზე საქართველოში არსებობს ადგილობრივი გარდამოცემა წმინდა მაქსიმე აღმსარებლის საფლავის არსებობის შესახებ ცაგერის მახლობლად, მურისციხის ძირში მდებარე მისი სახელობის მონასტერში. ეს სახალხო გარდამოცემა უცვლელად შემონახულია ადგილობრივ მოსახლეობაში დღემდე. ის წერილობით დასტურდება მე-12 საუკუნის ქართულ დოკუმენტში, რომელიც აღმოაჩინა აკადემიკოსმა კორნელი კეკელიძემ, აგრეთვე ფოლკლორული მასალით. მესამე, 1913 წლის მთელი რიგი გამოჩენილი მეცნიერის მიერ წარმოებული მოსამზადებელი კვლევების შემდეგ წმინდა მაქსიმე აღმსარებლის მონასტერში ჩატარდა არქეოლოგიური კვლევა, რომლის შედეგადაც შესწავლილ იქნა ეკლესიის ირგვლივ მდებარე ტერიტორია. წმინდა მაქსიმე აღმსარებლის წმინდა ნაწილების აღმოჩენა მაშინ არ მოხდა, თუმცა ექსპედიციის მონაწილეებმა საჭიროდ მიიჩნიეს გათხრების გაგრძელება. მეოთხე, 2010-2011 წლებში წმინდა მაქსიმეს მონასტერში მოეწყო სამეცნიერო ექსპედიცია იმ ადგილას, რომელზეც მითითებულია მრავალსაუკუნოვანი ტრადიციით ეკლესიის იდა ტრაპეზის ქვებოთ აღმოჩნდა ადამიანთა ნეშტები. მეხუთე, თანამედროვე სამეცნიერო კვლევებმა არქეოლოგი რევაზ ქრისტანი და ანთროპოლოგ პალეოპათოლოგი ვლადიმერ ასლანიშვილი, რომლებიც ჩატარდა არქეოლოგიური გათხრების შედეგად დაადასტურეს ზემოხსენებული საეკლესიო და ხალხური გარდამოცემა, აღმოჩენილი წმინდა ნაწილები ნამდვილად ეკუთვნის წმინდა მაქსიმე აღმსარებელს. წმინდა მაქსიმე აღმსარებლის ცხოვრებისა და მოღვაწეობისადმი მიძღვნილი კონფერენციები 2005 წლიდან იმართება. განსაკუთრებული მადლობა გვინდა უთხრათ ჩვენ საყვარელ პატრიარქს იმისათვის, რომ გამოიჩინა ესოდენ დიდი ყურადღება კონფერენციის მიმართ, თვითონ გახსნა კონფერენცია, მობრძანდა და დალოცა კონფერენციის სტუმრები და მონაწილეები, ასევე კონფერენციის ორგანიზატორია მაქსიმე აღმსარებლის საერთაშორისო ცენტრთან ერთად საპატრიარქოს ახალგაზრდული ცენტრი, ასევე ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი, ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტი, ასევე ჩვენი პარტნიორი გახლდათ კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი, განვითარებისა და დემოკრატიის ცენტრი, ასევე ძალიან დიდი მხარდაჭერა აღმოგვიჩინა საპატრიარქოს რადიომ და საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება, რომელიც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მხარში ედგა ჩვენს კონფერენციას და აშუქებდა ყველა სესიიდან, სადაც კი ჩატარდა აღნიშნული კონფერენცია. ცაგერისა და ლენტეხის მთავარეპისკოპოსისა და მონაწილეების გადაწყვეტილებით წმინდა მაქსიმე აღმსარებლისადმი მიძღვნილი საერთაშორისო კონფერენცია ყოველ 2 წელიწადში ერთხელ ჩატარდება.